გამარჯობა, მე მარიანა ვარ. 26 დეკემბერი კრიტიკულ დღედ ითვლება. ამიტომ რეკომენდებულია სიფრთხილის გამოჩენა და კონფლიქტების თავიდან აცილება. აკონტროლეთ ემოციები და ეცადეთ ეს დღე მშვიდად განვლოთ. ვერძი, არ არის რეკომენდებული ახალი საქმეების დაწყება. კურო, იმუშავეთ შეცდომების გამოსწორებაზე. ტყუპი, შესაძლებლობა გექნებათ აკონტროლოთ მოვლენები. კირჩხიბი, არ არის საჭირო მოვლენების დრამატიზაცია. უარი თქვით შემოთავაზებებზე. ლომი, ნუ მიუბრუნდებით წარსულს. ცვლილებების საშუალებას მოგცემთ გაარღვიოთ მოჯადოებული წრე. ქალწული, თქვენი შრომისმოყვარეობა და აქტიურობა სათანადოდ დაფასდება. სასწორი, გამოიჩინეთ მაქსიმალური წინდახედულობა საეჩო შემოთავაზებების მიმართ. მორიელი, უარი თქვით ფარულ მოქმედებებსა და ინტრიგებზე. მშვილდოსანი, ეცადეთ საქმიან პარტნიორებთან მშვიდობიანი ურთიერთობები შეინარჩუნოთ. თხის რქა, არ გადაუხვიოთ არჩეულ გზიდან და თუ არ აღყვებით პროვოკაციებს. მერწყული, აუჩქარებლად გაიაზრეთ სამომავლო მოქმედების გეგმა. თევზები, აიღეთ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე, არ გაუშვათ ხელიდან შანსი. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა, მალე შევხვდებით.